აი ისიც მე გაფრთხილებით, მე ვამბობდი ამას, რომ ეს მოხდებოდა 13-14 წუთში და მოხდა. განახლება, მესამე განახლება ჯიმ ლიგში. ნახოთ რა ხდება. მოკლედ, მესამე განახლება გვაქვს ჯიმ ლიგში, რობლოქსში, მე ვარ მოცნუბი და პირდაპირ ხდება ლუფი. პირდაპირ ლუფი ხდება მთავარ გვერდზე, ჯიმ ლიგის მთავარ ლოგოზე. შემოდივარ, აქაც ლუფი ხდება. თუ ეს იყო, შეხვდები შემდეგ ვიდეოებში. ახალი რაღაცა პირატე ჯიმიო, ახალი აურაო, ახალი პოზაო, ახალი მუსიკაო, ახალი პრემიუმ კრეიტიო, სკიპ ანიმაციონ ჩეინჯიო. სკიპები შეიცვალა და მოხდა. ნიუ გეიმ პასიო პლუს 1 იარ სლოტიო 6-იანი, არჩანჯა ბუსტი, აჰა, არხანგელის აურა 2-დან გახდა 2.5, არია ბაგ ფიქსი, ადი ნიუ კოდი, ნიუ პირდაპირ, ვсё. პირდაპირ ნიუ კოდით ვიცხებთ, არ მაინტერესებს არა. ფერი კოდებს შევდივარ, პირდაპირ ნიუ კოდებს მომიმზადეთ, მომიმზადეთ, კოდები მოდის, გამ ყურადღება გამამზადეთ, სადა ხართ ამ კოდებისთვის? ერთი კოდია მარტო მე გადავემი. თუ არა, გონი არი კიდე. აა, არა ერთი. რამდენია? 3. რა ფრუიტი, ფრუიტები დამატეს? და არა ხო, ნიუ კოდ. მოიცა. აბა, ესე ამ გონი კოდი. აჰა. ორი ფრუიტი დამატეს მართლა? მე გადავები, ეს არის ფრუიტ ფირეიტ კოდია? არა კოდი. აა დივინ მასალ კოდია? არა კოდი. აი ეს ერთი კოდი იყო როგორ ჩანს. აა მეტი კოდი ვერ ნახე. აი ფრუიტი დაემატა როგორ ჩანს ხალხო. ოპაც. სნიკ სნიკინგ პეკი. ეს რა უბიდურება, ეს რა აქვს უკან? რა ხდება? ვის არის ბლოქს ფრუიტი გახდა? აი რო ამბობდეს ბლოქს ფრუიტიო, აა ჩემმა გამოწერა ვიწერეს ყველა ვარენჯი. უბრალოდ ნუ მე მარტო ჯიმ ლიგას იღებს ბლოქს ფრუიტს არაო და იქნებ ბლოქს ფრუიტი და ამბატო ჯიმ ლიგაში. აუ, ხენკენით ხო? ვაშიო მიხვდი, ვაშიო მიხვდი რომ ეგ იქნება ყველა ვარენჯი რა. ეს ვიღაცა გვიდგას აქ. ნახე, ესე იგი მოკ აქ 8000 790 10000-დან. ანუ ეს ის ლიმიტერი არის 10000 შეიძლება ბატონო გაიყიდოს და 1800 იღირს 9000 მაგრამ 1800-ად. აი ესენი OP რაღაცა და პლუს 3 რა. კაი, მოიცა. ჯიმი არ დამატეს? აბა რა ქნის? აი ეს არის. ემპერორის ბოლოზე უნდა გადავიდე და ფირეით ჯიმში შეგვიძლია მე გადასვა. პირატების დარბაზში შეგვიძლია ვარჯიში. აუ ისე პირატების დარბაზი და One Piece-ის ახალი სერია თუ ნახეთ გამოშტერდი. ეს რა იყო? ეს რა იყო გამოშტე, ვინც ნახეთ? ეს რა შეუძლია თურმე? ეს რა შეუძლია თურმე? არ ვიცი, მაგრამ უნდა მოხდესაცი. მანგა არ ვიკითხულობ მაგას ანიმეს ველოდები და ვიცი რომ მანგა უნდა ნახო, მაგრამ მაინც გამოშტერდი, ეს რა შეუძლია? მოკლედ შევიარო ჯობში. Power Up-ებს შევიხედოთ. აჰა. პირატ ჯიმში რო გადავალთ, მე იქნება ესენი. cash boost-იო, ეს cash boost-ი არავის არაფერში ჭირდება, ვერ გაიგეთ? cash boost-ი არ ბუსტავს არაფერს. better pose. აი, ეს უკეთ better pose საინტერესოა. აი, დიდი ხანი არ ყოფილა better pose-ი. აი, ეს არის ბოლო better pose-ის დამბუსტველი და ეხა აქ გამოჩნდა უკვე. ლოკი ნუ მეშვიდეში გაიხსნება, muscle 200%, საინტერესო ფრი სტამინა. აი, ეს უკვე кайი ფრუიტია. ეს კაი ფრუიტია და საკმაოდ ძვირი უნდა იყიროს ესეთ. მოდი ხა ისინი ავიღოთ, რაც მე მჭირდება. აი ეს სამი ძალი ავიღოთ. ეს არის ფამფიც წავიბუსტოთ, ფაურიც წავიბუსტოთ, სიჩქარეც წავიბუსტოთ. აა არა, ნახე 5-ია. აბა 6 გიარი რა არის ე? 6 გიარი რა არის? აურას შევიხედოთ. ახალი აურები აქვს. ეს რა არის? არ მაქვს მითიკია რაღაცა. ულტრა ინფინიტის ფსიქო. ეს სამი მითიკია აქვს. აქ სამი მითიკი ხატია და ამოსვლა ორი შეიძლება მარტო. რაღაცა მაიმუნობებს მოაქვს პრობლემა საქმე. აბა ერთი კიდე შევიხედოთ ჩვენ. ქვესტებში ხდება. აო, ეს უნდა დავხუროთ წესით ხა უცებ ხო? აბა მოდი. ფეხის მაგრამ მე ამ ფეხის ქვესტი იყო. აბა. შევსულე. ოპ. მოდი დავთრეკოთ. და მოდი ხა ბუსტი გამოვიყენოთ. ნახო, 75% უნდა გაძლიეროს. ეს სამთენი რაღაცა ჩამ ა ძველებია მეთქი რა ხდება. დავიდე ჩავირთოთ ესენი. რა თქმა უნდა არ ვიცი, ეხლა ბოლოს მივხვდი რა ჩავთ. კაი, ჩესთი და მხარი. გონი ეს არის ორივე, всё. ოპ. აჰა, შესულა მისია. აა მაგ 1,470 და მოგცემს 500 რაღაცა. აა 50000 მომცა.
ეს кэში ბუსტი დასბუსტოს აღარ გავიგე. რა кэშია, რომელი кэშია? არც მისი ის ადამიანს და არც იმას ბუსტოს გავტესტე წინაზე და ეხა თუ შეიცვალა არის. მოკეთ, რაღაცა მაიმუნობა ეს თქვენი кэში ბუსტი რა. ვატკუებენ რაღაცას, გონია თუ მოუტყუდებით. არ ვატკუდებით, გავარკვეთ. გავარკვეთ რომ ეს სასწრაფოდ. ეხა მე მაინტერესა ის გიარის თემა რა იყო ე. შემ აი გიარი! ვოუ, ბრო! რობუხი უნდა არ ერთ სალი უფასოა. თუ არა. ერთი სლოტი გვაქვს, აი. როგორ უნდა გავხსნა გიარი? ალბათ პირატებშია? ალბათ რაღაცებს უმატებს, მაგრამ რას უმატებს არ გვიგონია, სიურპრიზია. ეტორი ვიჩანს ას უმატებს. არც ამებს აღარ უწერეთ, ნახე, პლუსების თემა რას უმატებს და ეგეთებს. გიარი და ემატა. და ნუ ის არის, რა შეხედულობა გვექნება უბრალოდ. ვიმეს აქვს ნეტა დარბაში? ვიღაც რაღაცნაირი სახით დადიოდა. აი ამას როა რაღაც ყვითელი სახე გი. აი აი. ის უკეთია. კამარი უკეთია. რაღაცა იცის მაგან. და როგორ შევიცნო გიარი? საიდან იშოვება? დატრიალება რა რენდომ გიერის აგდების ამბავი არ არის აშკარად. სადღაც უნდა იშოვებოდეს რა. რაღაც მიაკლიკე. და გიარი, ხო, ეგეთი რაღაცა უნდა მოხდეს. აი მოდი ერთი აურა დავატრიალოთ, აბა ერთი სალი. რა მოხდება? რა მოხდება ერთი აურის დატრიალებით? ლეგენდარი? ოჰ, ფოგი. უი, სკიპი გასწორდა, აბა სკიპი ცვლილებები გქონდა. მოიცა, აი ჯიგიერებს შევიხედოთ. აბა შეჯიბრებს ზემოთ დავსულიყავი აშკარად. ეს იგი ესეთი რაღაცა გქონდა, ის პაკი ნახეთ. აქეც ნახეთ, სკიპზე რა ხდება, აბა? 200 გახდა? 100 არ ღირდა სკიპი. პლუს ერთი gear slot-ის თემა გეიმფასი. კაი. მეტი აქ არაფერი არ ხდება. რა მოინტერესა, აქ რა ხდება? აქ საერთოდ ხდება? აი ეს 400 რაღაცა რომ აქ რაში გვინდა, არ ვიცით, ხო ჯერ? ოუ, შემიძლია დატრიალება, როგორ მოხდა? ოგო 100 წლის შემდეგ. ოპა. წავიდა. სამი დატრიალება მითები ჩაატაროს. ნახოთ, ნახოთ, აბა. კიდევ დაუვარდეს 0.01-იანი. არა, ეს 20%-იანები იყრება გიჟივით. კაი, ეს 5x მეგაფოიჟენი მაინც მომეც. არა, არ მოგცემ თუ არის მაგაში. ო, მანიფოიჟენი ახაც რაში გვინდა რომ ვერ გავიგე ის არის. აი, შეიძლება. შეჯიბრებას გავალდა ნახოთ ერთი რა. რა შეუძლია მანიფოიჟენს, აი საში ჭირდება. შეჯიბრებისთვის მოდი გავემზადოთ. აა, ეს დავლიოთ ბარი. კონდეს და ეს მინდა. და ეს ის ორი ცალი. წესით ორი ცალი მეყופה. ნუ შეჯიბრებას რაღაც ასწავლები ჩავატარო. იქამდე ხრები ოვიხოდოთ. აურაში სკიპ სკიპზე რა შეიცვალა, ვერ გავიგე, ხო? აბა სკიპ. ნუ გაძვირდა რა. ეგ შეიცვალა, შეკაც სკიპზე რა გაძვირდა. ან ბუნები არის. ხან რაღაცას უფასოს გახდია, ხან რაღაცას გააძვირები. ეგაი რა უნდა. როგორ უნდა, რატო უნდა? აუ ვერ გადაწყვიტეს. წავიდე ლეგენდარი დაგვიგიდეთ, რა მოხდება? აი ეს შავი რაღაც უბიდურება, მაგრამ ეს ის არის აშკარად, ეს არ واردება აშკარად. აფიშ მომფელ ქუსი. ქუსედი დაგვიგიდე რაღაც ქუსედი. ოპა, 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 წავიდა. წავიდა ვარჯიში. სერიოზული ბუსტერები ბომანდარია, кай ბუსტერებია. ესე იგი მე რო გადავიდე პირეთზე, ჯერ ეს ტანიონა მივიყონო ბოლომდე. გადავიდე შემდეგ ტანზე, ისიც ბოლომდე უნდა მივიყვანო და მე შეიძლება გადასვლას რა. კაი, ა პრინციპში ახალი რო გამოვიდა უკვე კაი ამბავია ჩემს ის აკაუნტის უნდა გამოსულიყო. სადა დააგვიენდა თქვენი. ოპა, შეჯიბრება გამოჩდა. ესე იგი სამწუთიანი კიდე მაქვს ბუსტი. ნახოთ, რამდენის გამოტანა შეიძლება. ანუ кэში ბუსტი ეხლა გავიგე. იმას ძიანზე არ იმუშავა იქ. ეხლა თუ იმუშავებს, არ ვიცი კიდე. წავიდე, გამოვიყენოთ ყველაფერი რაც დამეხმარება გამარჯვებაში და დავაწექით. ამდენი რაღაცა მაგამოყენებული შეხედით. Dragon competition. Драконებს შორის უნდა ვიბრძოლოთ. ე, იქ რა არის? რაღაც ყუთებია. მე ვნახავ რა. შეიძლება მოიხსნა მე გიარები. ვერ მოვასწარიბოთ ხა ნახოთ. მე ვნახავ. რა პრობლემა? ეხა მოვიგოთ თავარი, ეს შეჯიბრი პოლმომდე გავაქციო აქედან. ეს არის თავარი. დონე შევწოთ. წავიდა. წესით ორი ბუსტი უნდა მეყოს რა. აი მე. კაი, პირველი ძალიან მარტივიც არ არის ხა პრინციპში, მაგრამ იმედი მოგსო მესამეში არ გამიჭirdება. დავიჯერე ის პატარაც უნდა დამელია, პატარა გამძლებელი ვარ კიდევ ერთი. ვითომ ისიც ძალიან დამჭirdებოდა.
არ მომწონს, არ მომწონს, ეს შედეგი არ მომწონს პირველის. უფრო ბევრად ძლიერი მეკონა იქნებოდა და უფრო ბევრად მარტივად ჩავივლიდა. კაი, მეორეც. ოპა, ოპა, მეორეს უჭირს ნახე, მეორე ნახე 10 წამზე. ვერ მოასწარი 10 წამში შეშევება. და ბოლომდე მაინც ვერ იფსება. აი, ბაღაცა 0.01% მაკლებს მაინც. აი, მეორე და საქმეები. კაი, მესამე, მესამე და ურთულეს. მესამე სამი ხელით უნდა ვაჭირო. რადგანაც? ო შანსი არ არის? მეტი. ახო ლაიქებს, ლაიქებს გამოუშვით რო. იქნებ შანსი მქონდეს. მეტი გამოვიდა? ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა და მაგრა. ერთი 98 ან 17. აბა. 38, აი, 38000 უნდა რა შემიძა 38000. იმის უნდა რა მიში, არავის არაფერში არ უნდა 38000. ხდებით? ანუ ამდენი ბუსტი გამოიყენე და არაფერი. ტყუილად ეს ქეშ ფუსტები არაფერს იძლევა შეკარ, თავი ვერ გავიგია შე. ოპ, აი ისიც. Basic gear და premium gear. ანუ ყველა ვარიანტი რო მოიცა რა? ა, ფული ღირს. ეს ფული მეთქი 1200 რობუქსი ღირს basic-ი თქო და 100 რობუქსი premium-ი 100 ღირს თქო და ის ფულია ჩოლიო. 12000-ია, ხო, ხო, 12000. სერიოზულ ფულებში კი ვარ, skip. ავახეთ 200-700 რობუქსი. ოპა. ამოგვივიდა რაღაც კამარი? ცოტა აცნილი არის ანიმაციები, ასე იზო. ასე იზო. 12000-ს ავისე ვისვრი. მაგრამ პრობლემაა. 12000. მოდი რამოდენიმის გავხსნი რა, რომ განსხვავებულები მინდა მოვიდეს და შევადარო ერთმანეთს. ნუ ჯერჯერობით ყველა ბეისიკები ამოვივიდა. აი ეს გონი რეირია. ა ვერ ვიკებ რა მომდის ფლეიმ სუიჩი მიფტია. მე სამისგან განსხვავებული როგორ ხეგვიცი. აჰა, ეს მეოთხე განსხვავებული წესით ესეთი არ მქონია, ფტები ამომივიდა. ეპიკია? არ ვიცი, რაღაცა ეპიკი იყო იქე და ორი იყო ეპიკი, არა ეპიკი, რომელი იყო? არ ვიცი, გამო. აჰა, კიდე მეოთხე განსხვავებული, მეოთხე განსხვავებული, ამ რამდენი გავხსენი. მოდი ესე ჩავატაროთ. აი, განსხვავებულები რა მოდის უკვე კაი ამბავია იქ და აჰა, პირველი იგივე რაღაცა, ის რა უბედურება არის, სადმაგრდება. რა არის ეს? კაი, შევიაროთ გიარებში. აჰა, რამდენი გვაქვს? 6 ნივთი და 6 განსხვავებული, ყველაზე კარგი ეს არის. კაი, რა რას გვიმატებ? ოპა. ფუ, გავანათეთ გიშივით. რამეს თუ გიმატებს არ ჩანს, ანუ ავია, ესე არაფერი ეტყობა და არ გვიწეს ასაც, აიდუმლოთ. კაი, ის გავიკეთებ. აი, ეს რაღაცა განათება მგონი გაიბაგა უბრალოდ ამაში. სანიზე ყავა რატომღაც, ანუ სან ტანი რო იყო ის ანათებდა. ის არ ანათებდეს ეს. რატო ანათებ? შეიძლება განათება რა მე ძალა მინიშნება. სასწაული ძალა მივიღე? როგორ მიხვდით აბა? აი მაგაც 16.8T-ის აკეთებს ეგა ხო? აბა მოიშორო საერთოდ კი არის და რამე განსხვავება თუ იქნება. განათებული მოინც ვართ? რატომღაც? 16.8, ანუ იგივე რავი. აქ ამაში არაფერი განსხვავებას არ მაძლევს. ფტები დავიყენოთ. ოპა! მოძრაობს. მოძრაობს ფტები, მე გქონდა რაღაც გაშიშებული ნუბობა იქნებოდა. თან მოძრაობს. ავიდე გავფრინდი მაშინ. ფრენა რა შეგვიძლია? ყველაზე ხა ფრენები და ესეთებიც ვერაო რა თამაშმა. კაი, მოდი შემდეგი ვნახოთ აბა. ეს რა გი არია? ნუ ეს ნახე პიცებში იმას. რატო ვანათებ უბრალოდ? არ ვანათებდი. აკაც ვანათებ, აი რაღაც აცდენილი მაგ. რაღაცა გაცდენილი ვარ, სერვიზული ასენებია ჩატარებული. აბა ეს რა გვაქვს? თავზე. ოპა. არ გვიჩენ საერთოდ. აი, შემდეგი ვნახოთ. ეპიკური პიტაპირი. აი, სად უნდა დამაგდეს? ო, ნახე. ჩემი გოი. ამის ხაობა არინეთაო. ბუსტერები რომ მითავდება თორე გავიდოდი შეჯიბრზე. მოთ აღარა ბუსტერები. იყოს ეს გავიღე. ვის ხილი ქეშბუსტი კიდე ვერ გავგან. ქეშბუსტი თვითონ არსად არაფერს არ შვება რა. მაგდას კონსე მივიდი ორი შემო ამ ქეშბუსტებთან რომ ყულად არსებობს. ეს გიარები შეჯები თავი. არ ჩანს რომ ამის სულდეს. აი და გავხსნათ აუგრები მილიონამდე. 470000 ის აურა უნდა გავხსნათ. რა ის არის დაახლოებით 100 ნაკლები. რაღაცა 90-მდე. დავთვალე 76 აურა უნდა გავხსნათ. იქნებ ერთი ლეგენდარი. აი 76 აურიდან ერთი ლეგენდარი როგორ არ უნდა დავარდეს. ეს რაღაცა გამძლიერებელი ხო არის შანსების. მოიცავს ბრავო რომ მიაწექი და იმუშები. აუ ესეთი ის გავხდებით. მალე მოვადროდი შენერის ძლიერის იქნებით. ამა სათვალის გიარი აქვს. აშკარად ორი გიარი აქვს. მაგრამ ანუ ვერ ხვდები ეს გიარები რამე თუ მომატებს, იმიტომ აშკარად არ წერია, ხო?
არც აქცერი, არც განახლებაში წერა, არც და არაფერი ინფორმაცია არ მოიპოვება. იერები რამის თვალზლიერებენ. აი აქ მე ამიცა. აი, სტამინა რეგენს უმატებს. აუ, აქ ყოფილა გიჟივით. კაი, ესას უმატებს. ეს ფამფს უმატებს, ეს უმატებს. Muscle growth უმატებს 1.2% რაში მინდა, ძიგული არგი არ მომატო. Training speed უმატებს ფრთები. Stamina regen 15. 20% ფამფიო, ხო რა გადა? ეს 1.2 რა იყო, რა დააშავა? Muscle growth 1.2% არაფერი არ არის აშკარად, ხო? აი ფამფი პლუს 30. ეს ნუ stamina თუ ვერ მიხვდებოდით აშკარად. ო, აბა, აბა, მოიცა, ფამფი გავწესოთ. კაი, იყო stamina მეყინოს. Stamina არც მჭირდება რეალურად რეგენერაციის stamina-ს. Ну, ამ ეტაპზე არ მიხარჯება ეს stamina-ს დამჭირდეს. კაი, 33.6 ხო არის? და აბა, ხო, ამას გადავიდოთ. წავიდა. Ну, ну, ისე იგი გიარები მაგარი რამე ყოფ 33.6 ისე. როგორ? რანაირად ეს ხო ის არის? ფამფ გონი კონტებს უნდა მუშაობდეს. აი, წესი დაქონა იყოს მეორე, აბა ნახოთ. 10 23 და რაღაცა და 10, ხო? აბა ხა მოხსნათ. 23 და 5 და 10 ისე. ვეღარ დავები. იგივე შედეგი დამიტო. აი, აბა ის დავიყენო. აი, ოპა, ის უმატებს ყველაფერს. ეს ყოფილი რაც ყოფილა. 1.5 1.2 აწერი ხა დააკდა. თუ 1.2 იყო ის. რაღაცა მაიმუნი რამბები არის რა. კაი, მინდა ისეთი რამე რაც მომიმატებს შანსებს ხა. ეგეთი ხოლმე ყავს ფიდი, ქეში არ მინდა, შანსი მინდა. ქეშიც კი მინდა გეს მაგრამ. ეხლა შანსები გოინტერესებს უფრო მეტი შანსები რო იყოს. ეს ფიდები რაღაცები დასალე გადა ეს ფიდი ამფი ავიღოთ. Muscle boosti ავიღოთ. ისა ავიღოთ. აბა გამდენი რაღაც აღება შეგვიძლია. ანუ შამ შავიზდალევა არ მინდა ვიდეო ტყუილად უნდა ისქეს გამიქრეს. ამ ქეშ ფრუიტის კიდე ავიც ტყუილად მგონი ეგეც. იდოს რა. უბრალოდ აი ადგილს მიკავებს ეგეთები არ მოწესო. აჰა შანსი 5%. ამას არ აქვს შანსი, ამას კაი გამოვარტოთ. აი შანსი ცოტა რამოდენი მეგვინდა. კიდე მეტი შანსი, შანსი კიდე არაფერის დის, თითქოს იყო რაღაცები. სტამინა. აი მის ქეშ ბუსტის გონი. ანუ რეალურად ეს ქეშ ბუსტი უნდა იყოს შეჯიბრებაზე უნდა მუშაობდეს ესე და. აშკარად იგივე არის. აი რომ მორჩება ფროიტი, პრინციპში მორჩა ფროიტი მოქმედებას და ისიც რომ მორჩება ეს ლურჯი სტამინა, ა მოიცა არ მაქვს, ხო ეს არის 25. ყველანაირი ქეშ ბუსტები რომ მორჩება მე ვნახავ 1000-ს. სტამინა რეგი, მოიცა შანსის მარტო 1-ია დავიჯერო, მახსოვს რომ მეტი იყო. აი ეს არის მაგრამ რენდომია ხო ეგ. ნუ 1-ი ცალი რაღაც ეს ეგ შანსის. არა, შემთხვევით გამოვიყენი ქეშ ბუსტი. დაიხო საუკ და მეჭილი. მათი მეთხე მაპატი. წავიდა, მივაკლიკეთ. შანსები კი არ აურა შემოვეთ. ანუ არაფერი დიდა 5% შანსი მოუვათ არაფერი. მაგრამ მაინც იყოს რა. რაღაცნაირად შეგამოგვედგება. წავიდა, ვატრიულებ. ანს დაგვშა. 380000-ის უნდა გავხსნა. ამდენია 380000-ი გავხსნა. ხა ვიგე თქვით. მაგ ინფორმაციას ლეგენდარი ხარ და აა და ეპიკი დავარდ. ეს იქნება 63 წელი. წავიდა. გხსნით 63 წელი. სერიოზული ამბავია. ო ბრო, ეს რა არის? აი, 10 წუთი გავედი მეტი დავტოვებ გახსნას თქო და მოვედი მილიონს გადაცდა. არ ვიცი, როდის დავარდა ეს. მაგრამ დავარდა. ეს რა არის? რა ქვია ამას? რომელი ხარ? კაი, ეს დავარდა, ეს კონდა, ეს დავარდა კიდე სლაიმი. ეს ფიზიკო პოლომიტიკი პოლომიტიკი დავარდა. ო, ეს ანგიჯბარი, წავიდა, გვაჩვენეთ. მუშაობის სამ პროცესში დაგვენახე რა შეუძლია მისი გიჟეობას. სტატები რა ხდება? ნახე 100 არის და 100 არაფერი არ არის 100. არაფერი არ არის. მაემუნური ამბები ხდება. ნუ ეს ყვითელი რატო არ კიდეს არ გისაკითხიავი? არ უნდა ვიღოთ აშკარად ყვითლები და აინც გინდა თორე ყვითელი უნდა იყოს. მაემუნები არიან რა. არა ღირდა, ღირდა დატო 10 წუთში დავაგდე რა. გამოვიდა ნუ რაღაცა 80-მდე გავხსენი. საერთო ჯამში ძალიან ბევრიც გახსნა გამომივიდა და
ოხი ხა ისეთი ამბები ძლის როგორც იქნა პირველი მითიკი განახლება მითიკი ანტენი რაღაცა მოხდა ერთ ვიდეოში გონი იმსახურებს ეს ვიდეო 1500 ლაიქს მინიმუმ ზრას საკეთებს ვაუ რასიკიში აურა არის ძალიან მაგათ მოწესეს აურა გონი ყველასო მაგარი აურა ის ასე ვიკრუთ ნუ კი არის რაღაცები მაგრამ ეგ მგონი განსაკუთრებულად მაგარი აურა არის. აჯიმ ფაში გადახედოთ, აბა, აქ რაღაც უფასო აურა ხო გიწევს? აი 14 ლეველზე გიწევს აურა. მაგრამ ნუ ქვესტებზე რა ხდება? არც ერთი ქვესტი არ შემისრულებია, როგორც ჩანს. არც ერთი ქვესტი არ შედის ამაში, რა ამ ვარჯიშებში. ვერ დავამთხვი. კაი ვარჯიში ვერ დავამთხვი ამ ქვესტებს. ერთი რა ქვესტი მოიცე ქვესტებს გადახედოთ, მაგრამ ის მინდა. Train in push-ups. Push-ups-ი. აი push-ups. დავიდე push-ups-ები ვავარჯიშოთ. მე იქნებ მივაღწიო მაგ 14-ს. 32 დღე კი მაქვს წინ. 32 დღეში ამენდაირად უნდა მივაღწიო პრინციპში მაგას რა. მაგრამ ნუ ნელ-ნელა XP-ები იმატეს და ნელ-ნელა გართულდება. ერთი ეგა მე მეგაფოიჟენი მოდის და 35-ზე კიდე აურას აჩუკა. თქვენ რამდენი ხართ მე კომენტარით. ძალიან საინტერესო იქნება. შეუვოდაროთ მიღწევები და ნუ ეს ძალიან მაგარი რაღაც მოხდა რა. გონი ნახე რა ლამაზი რაღაცა ის სიკიშიობა ამოდიქი ჩარტი ოუ შეხედი დამას ძალიან მაგარი არის ნუ პრინციპში ამ გონი ყველაზე კარგი რაღაც გიარი მიყენი ახლა რაც მჭირდება ეგ არის ან დანიშნული მდიას არფის მომატები აი შემდეგზე რომ გადავალ მე უფრო აი სტამინას მომატებელი გამომადგება ჯერჯერობით სტამინას მომატებელი არ მჭირდება. იმდენი სტამინა მაქვს, რომ ამ დარბაზში მთლიანად მეყოფა. აუ არ ძალიან მაგარი დავაგდეთ აურა. მოდი პრინციპში ამით დავასრულოთ. შენიერი ვიდეო გამოგვიდა, მგონი შენიერი დასრულით. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.